ჩემ მეგობარი მოხდა ეს მე თავის მეზობელთან და ეს გოგო ეს გიჟდებოდი ამ ნანკაზე როგორც რა კაი გოგო იყო მაგრამ შეყვარებული წამართვაო რა წაართვი მართლა არა ეს არის ძალიან მაგარი ისტორია და წაართვა რაც შეყვარებული მე იმდენად მიყვარს თავის სუფლება და იმდენად მიყვარს ეს კომფორტული შეგრძნება რომ ვიღაცის ვიღაცასთან მარტო მაგიტო არ გავივლი მე მე მინდა რომ სადაც მინდა იქ ჩავეხუტო სადაც მინდა იქ ვაკოცო და არ შემიძლია ეს ჩუმად არ დამინახოს ვიღაცა მხვდები და ამიტომ ვიღაცაზე რომ ციძახიან და ჭორაობ მე ძალიან მიყვარს იმიტომ რომ არ პერსონალო, მერჩენა ჩემით მოყვა რა. და ამ კომფორტს მე ვერ მოვიკლებ, ამ თავისუფლებას ვერ მოვიკრებ, ჩუმად სიამოვნება მივიღო სადღაც, აი ეს არ შემიძლია რა. მე ვარ ძალიან ღია ადამიანი. და მე როცა მიყვარს, მიყვარს. და თავიდან კი კარგია? სიყვარულით? კი, მე ხაც დაკარგული ვარ თარგმანში სადღაც. მართლა? ძალიან შეყვარებული ვარ, დაკარგული ვარ თარგმანში დავფრინავ. აუ, რა მაგარია. კი, უკვე მეორე წელი გადაკარგული ვარ. მართლა? როგორ გადაიკარგე? ფანტასტიკურად გადავიკარგე, გადავეყარე არაჩვეულებრივ ადამიანს და კიდე кай ღმერთმანი მას მე მარტო დარჩენის სურვილიც არ მაქვს. აიღო ეს 5 დღიანი გავკა. აი სად სიყვარულს დავკარგე სიმარტოვის.